აქციის მონაწილეების მოთხოვნას უერთდება ნინო ქათამაძეც, რომელიც დღეს გამოჩნდება რუსთაველის გამზირზე. ეს ჩემი ბოლო კონცერტი იყო რუსეთში. მინდა შეუერთდე მოთხოვნას, რომ გახარია უნდა გადადგეს. რუსეთი ოკუპანტია, პუტინი ჩვენი საერთო მტერი, წერს მომღერალი სოციალურ ქსელში. ჩემი ცხოვრების უმძიმესი დღე 20 ივნისი და უმძიმესი კონცერტი 22 ივნისი, რომელზეც უარი მხოლოდ უსინათლო 9 წლის გოგონას გამო ვერ თქვი. მე ამ კონცერტზე ვთქვი და თქვენც მინდა გითხრათ, ეს ჩემი ბოლო კონცერტი იყო რუსეთში. მინდა რომ იმ ახალგაზრდებს, რომელიც 10 დღეა ქვეყნის სამსახურში იკრებებიან, ვუთხრა, არასოდეს ჩემს გულში სამშობლოს ღალატი არ ყოფილა, არასოდეს რუსულად არ მიმღერია, არასოდეს სამთავრობო დაფინანსებულ კონცერტებში მონაწილეობა არ მიმღია, არ მიმღერია არც ერთი რუსი პოლიტიკოსის დაბადების დღეზე. ჩემი მუსიკა ეკუთვნის უბრალო ადამიანებს განურჩევლად ეროვნებისა, რასისა, რელიგიისა და სექსუალური ორიენტაციისა, წერს ნინო ქათამაძე.